Რესპუბლიკური პარტიის შუახევის ორგანიზაცია ორმა წევრმა დატოვა. საკრებულოს დეპუტატების იური მიქელაძისა და იაგო დიასამიძის განცხადებები მარინა მახარაძემ უკვე დააკმაყოფილა. ფაქტს თავისუფალი დემოკრატების შუახევის ორგანიზაციის წევრი რამდენიმე მიზეზით ხსნის. არმაზ ბახტაძე ამბობს, რომ იაგო დიასამიძემ, რომელიც 11 წელი აღნიშნული პარტიის წევრი იყო, შესაძლოა სოციალური მომსახურეობის სააგენტოს შუახევის ორგანიზაციის ხელმძღვანელის პოსტი დაიკავოს. თავისუფალი დემოკრატების განცხადებას იაგო დიასამიძე გამოეხმაურა. მისი განმარტებით არანაირ გარიგებას ადგილი არ ქონია და იგი საკრებულოში მოღვაწეობას თავისუფალი დეპუტატის მანდატით განაგრძობს. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ შუახევის საკრებულოში ფრაქცია რესპუბლიკელები დაიშალა. არ იყო პრინციპულები კოალიციაში მათი პოზიციები დაცული და მათ აზრს ეტყობა არ ითვალისწინებდნენ. ერთი ის მიზეზი ეს იყო და ალბათ მეორე უკავშირდება იმას, რომ თანამდებობის შესთავაზებას ალბათ ჩემის აზრით იმიტომ რომ სადაც მუშაობ სოციალურ სააგენტოში სპეციალისტია და ვაკანტურია სამსახურის უფროსის პოზიცია. ალბათ აქედან გამომდინარე მიიღო გადაწყვეტილება. ნებისმიერ პარტიაში გაწევრიანება არის ნებაყოფლობითი. შესაბამისად პარტიიდან გამოსვლაც არის ნებაყოფლობითი. ჩემი გადაწყვეტილებით ჩემი სრული ნავთობი პარტია. არა ათეთ პარტიაში შესვლას არ ვაპირებ, ნიშნები საკრებულოში დამოუკიდებელი დეპუტატის სტატუსით. სოციალურ მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი. ეს ინფორმაცია, სრული ინფორმაცია მეთქი დასურებს, სრული ინფორმაცია ესეთი ინფორმაცია, ესეთი მოლაპარაკება არ ყოფილა. ეგ არის სრული ბრალდება და სრული ინფორმაცია.